შინდან გასაკვირი სამინისტროს შიდა ქართლის სამხარეო მთავარი სამმართველოს კასპის რაიონის სამმართველოს თანამშრომლობა დააკავეს პირობით ჯარის ქვეშ ყოფ პიროვნება, რომელიც 2012 წლის 1 ოქტომბერს საქართველოს საპარლამენტო არჩევნების მიმდინარეობისას კასპის ნომერ 33 საარჩევნო უბანზე შეეცადა უნდა შეეყარა წინასწარ შემოხაზული ყალბი ბიულეტენები. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით აღძულია საქმე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 19-164-ის მესამე პრიმა მუხლით.